지금 그래서 리스트 있죠. 내가 목인들 막 다 있었죠. 아예 같이도 낙부이 다 있었죠. 아, 그래서 뭐 사실 있나 봐. 우리 수석 포함으로 매일 빼면 사실 내가 바라게 보다. 챔스 공구를 없이 대장 축구. 착각해 보고 얼마 전에 또 내가 잠시 갔다 왔어. 다음에 여기 또 돌아 토이. 토이 리. 왜 이제 잠깐 내가 하루에 그 미스터 마스 매일 모아 주는데 그러면 많은 데 있어. 갑자기 갑자기 바깥으로 안 보니 바드로 피우라. 빨리 잡으라고. 사건이 다 또 Una tsawi den tavrobashi imas una elaparakon mere isini an gadaqveden ar gado jidzigurs una elaparakon jidzigurs gadaqveteli ak me nakhe მეგეობნევით რომ ჩვენ იმ თავრობას რაც მოსაცემია, იმას წამოვიღებ, იმას კი არ დაგვაკლებენ ისინი. ის რაც მოსაცემია, იმას მოვიტან და ერთი იმდენს მე და თქვენ, თქვენი შვილები, ჩვენი შრომით შევქმნით მეორე დანარჩენს რა. ციდან კი არ ჩამოგვიდებს ვიღაცა და ღმერთი კი არ გადმოგხედავს, რომ აი ღმერთი გადმოგხედავს, მაგრამ ღმერთი გვეტყვის სად იმუშავე და გააკეთეოთ, რომ მასე ღმერთის იმედზე ვართ. ამიტომ მე გთავაზობთ, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ეს ფული. ჩვენი შრომით, ოღონდ პენსიონებს უნდა დავეხმაროთ ეს ორი. თავარი ამის გარდა არის მეორე ნაწილი, რაზეც ის გარეშეც მომავალი არასეობთ, აი ესენი. აი ესენი, აი ამათი მომავალი. ამიტომ ის ფული, რომელიც ჩვენ გვექნება, უნდა მივატრიალოთ ამათ განათლებისკენ, გართობისკენ, ჯანმრთელობისკენ, სპორტისკენ, ყველაფრისკენ. დევნილებს რაც შეეხება, აი ამ სოციალურ ყოფაში რაც შეეხება, ახლა მკითხავთ როგორ? ხვალ ამას მე ვერ გადავწყვეტ, რომ გითხრათ, რომ ხვალ აგიშენებთ სახლებს. არა, მე თქვენ სამუშაოს მოგცემთ. აქ გარკვეულ სოციალურ დახმარებებს გავწევ, პირობებს გავაუმჯობესებ, მაგრამ უფრო დიდი წარმატება უნდა დავიწყოთ მას შემდეგ, როცა თქვენი ოჯახის წევრები იმუშავებენ და ხვალ გაჩნდება იმდენი ფული, რომ მე დავიწყებ რუსთავში ბინადჩენებლობას.